გამარჯობა ჩამაძვირფასო და მშვიდობით. არასოდეს მეკონა რომ ამის თქმა შენთვის მომიწევდა. Არასდროს გამიფიქრებია რომ გამომშვიდობების წუთი როდეს მე შეეხებოდა ჩვენ სიყვარულს. ჩემი ცნობები ცოტა ხალხს მიშლის აზრების გამოხატვაში. Მაგრამ რატომღაც მგონია რომ ეს ცნობები უნდა შვებას მომგვრიან. Შენ ალბათ გონია რომ ჩვენი განშორება ჩემთვის ძრულმანია, რომელთანაც განკლავება მეადვილება. Როგორც ადილისთვის პურის წყიდვა. Უბრალოდ მგონია რომ უხეში სიტყვებით შენი წინება ჩემი თავის შეურაცხყოფა იქნება. Მოსვენ ჩვენ სიმღერებს და მგონია რომ ცხოვრება დამთავრდა. როდესაც კარი ცხორწინ მომეჯახუნა და მის მიღა შენ დარჩი. არდა ცხოვრება შემო ყველაფერი ბანალურია. მზე, კარი, მობილური ზარი, ბავშვების სიცილი მეზობელი ეზოდან რომელიც ისევ ისაშხეს როგორც გუშინ. Გუშინ წინ, ერთი კვირის წინ. როდესაც ამ წერილის დაწერაზე არც კი ვფიქრობდი. Ამბობენ რომ დრო ყველაფერს მკურნალია. გავიწყებს ცუც და გახსენებს მხოლოდ კარგ მოგონებებს. მე მჯერა ამის, რადგან არ შემიძლია შენზე რაიმე ცუდი მოგონებების გახსენება. პირიქით, სულ თხოვ წინ მიდგას ის ოთახი, სადაც ვარსკვლავს ვუყურებდით და მომავალზე ვფიქრობდით. Მადლობა, უღრმესი მადლობა, რომ ცოტა ხნით მაინც დამავიწყე ის უბედურება, რაც ჩემს ცხოვრებაში ხდებოდა და ბედნიერი ადამიანის თვალით შემახედა სამყაროს. რამაც ჩემი პიროვნება მე თვითონ უფრო ახლოს გამოცნო. Მადლობა ყველაფრისთვის, რაც გვაბედნიერებდა. ჩვენი ვარსკვლავებისთვის, ლაბირინთებისთვის. მშვიდობით. Იცხოვრე მშვიდად და ბედნიერად, რადგან სწორედ ასეთი ცხოვრებით ყალიბდება ნამდვილი ადამიანები. ჩვენი განშორება გახდება სასიყვარულო წიგნის ერთი თავი, სადაც დასასრული კარგი ფინალი იქნება. სიყვარულით, მართა. Sanam rame sitqo jerme momisvini, vitsnob tsul gomareobashi chagaqeni, tsaveti sva mizin da sul sva istoria gadamxta. Ketili igo shein dabruneba. Ratkmaunda me qualaferi vits. Qualaferi ver getsadineba. Ki martalia sheni reaktsia, magra metsminda rom gamigo. Gagigo? Eg rogor unda moakhetko? Ar uqureb televizors, itsi ra kadrebi achunes. Eg rogor unda gavigo? Tvalebi da khut da tsarmovidino rom es qualaferi chemdaze ariqo. მაპატია, მაგრამ მეც მინდა რომ რაღაც გითხრა. წამოდი. აქ შეიძლება დავილაპარაკოთ. ყველაფერი კარგად ამიხსენი არდა. დამარცხნა რომ პირნათელი არგუმენტები სწორდება ჩემი კოლეგების წინაშე და თავი დავიცვა და შენს დაგიცვა. ყველაფერზე კარგად უნდა დავფიქრდეთ. ამ გაუთავებელმა კონფლიქტმა ისედაც ბევრი რამე დაგვაკარგინა ცხოვრებაში. ქმარი, შვილი, მშობლები. მე მგონი პირველ რიგში ჩვენ უნდა გვინდოდეს რომ ეს ყველაფერი დამთავრდეს. არ გინდა შენი შვილი შვიდ და უდარდელ გარემოში გაიზარდოს? მე მეტთან აკაკს ცხოვრებაში ვეღარ გადავიდან. დაფიქდი რა სიტყვის მომავალი თაობა, როცა გაიგებს რომ საკუთარ პირად ინტერესებს შესწირია ქვეყნის მომავალი. თუ როგორ მე მოხერხდება წარმომადგენლობით დელეგაციების შეხვედრა, ყოველგვარი მესამე ძალის გარეშე, აუცილებლად გამოვნახავთ საერთო ენას. ქართველებსა და აფხაზებს შეგწევს უნარი ერთად ვიცხოვროთ ბედნიერად და უზრუნველად. ყველა დავეტევით. გაიხსენე მისი და კიდევ რამოდენიმე კაცის გისერზია ჩვენი ძმების სისხლი. ვიცი რასაც გულისხმობ, მაგრამ ჯოკოლა ამაში გარეული არ ყოფილა. ის მაგდროს ამერიკაში იყო. პირიქით, ჩვენს მხარეზია. მასაც უნდა მშვიდობა. ეს ესე რომ არ იყოს და მე რომ პატივს არ მცემდეს კანდიდატურას არ მოხსნიდა. ამის შემდეგ ჩემი ძმა მანქანიდან გადავიდა. არ ვიცი რა სიტყვით წარდგა თავისი კოლეგების წინაშე.
თუ შევძელი მასში ადამიანური გრძნობების გაღვიძება. Მაგრამ ფაქტია, რომ შემდგომ 15 წლის განმავლობაში დაუღალავად შრომობდა აფხაზებისა და ქართველების შერიგებისთვის. Როგორც იქნა, შემიძლია ვთქვა ისეთი რამ, რომლის თქმის უფლება აქამდე არ მქონდა. Მე არასოდეს არ მდომებია ჩემი ხალხისგან რამის დამალვა, მაგრამ ამ თუთამდე არაფრის თქმის უფლება არ მქონდა. Რამოდენიმე საათის წინ მე უარი ვთქვი პრეზიდენტობის კანდიდატურაზე და ამ პოსტს უთმობ ჩემ მეგობარს, ბატონ გრიგოლ ბოსტოლანაშვილს. ასე რომ პირველ სიტყვას მასზე ვიტყვი, გულიდან და სულიდან წამოსულს. Თქვენ ყველამ კარგად იცით მიზეზი, რომლის გამოც მე ასე ვიქცევი. Მაგრამ მე მინდა იცოდეთ, რომ როდესაც მე ამ გადაწყვეტილებას ვიღებდი, ერთი წუთითაც არ უნდა მიწყებია ჩემი ქვეყანა. Მაგრამ თქვენ მე უნდა დამიჯეროთ. როცა მე ამბობ, რომ არ შემიძლია ამ ხელფასო ხელისგებლობის თავზე აღება და პრეზიდენტობის პოსტის დაკავება იმ ადამიანის გარეშე, რომელიც მიყვარს. ეს გადაწყვეტილება ანულად მივიღე იმის ხარჯზე, რომ ჯერა რიგული კარგად ერკვევა ჩვენი ქვეყნის მართლობის სისტემაში და ადვილად შეუძლია შეუდგეს საქმიანობას და არანაირი ზიანი არ მიაყენოს ჩვენ ქვეყანას. იგი დალოცვილია და დაჯდოებულია იმ ნიჭით და მადლით, რომელიც ბევრ სამწუხარო დარგააჩნია ბედნიერი ქორწინება და მოსიყვარულე შვილი. როდესაც მე ვიყავი პრეზიდენტობის კანდიდატი, ყველა თქვენ ხვდებოდა, სადაც არ უნდა ყოფილიყავი. ამისთვის უღრმესი მადლობა მინდა გითხრათ. ამ თუთიდან მე ვწყვეტ პოლიტიკურ მოღვაწეობას, სადავეებს გადავცემ გრიგოლს. ჩვენ უკვე ახალი კანდიდატი გვყავს და მთელი გულით ვუსურებ მას და ასევე გისურებ თქვენ ბედნიერებას და აყვავებულ საქართველოში ცხოვრებას. ღმერთმა დაგლოცოთ. ხო კი პატარა საიტო, რასაც თიკოდან იკა ვერასდროს ვერ გააშუქებენ. აფხაზეთსა და საქართველოს საზღვარზე, ტყეში, პატარა ქოხში, მე და ჯოყოლა. დღეს რა გავაკეთოთ? გინდა წიგნი წავიკითხოთ? არა, ერთი თხოვნა მაქვს შენთან. Чарте ჩვენი სიმღერა, так тхо мизекуя.